უკვე 6 დღე ახულოს მუნიციპალიტეტის სოფელ ძირკვაძეებში გაუჩინარებულ ხალხს ეძებენ. 68 წლის ჰურია ჯორბენაძის სახლიდან 19 ოქტომბერს დილის 8 საათზე გავიდა. ოჯახმა მომხდარი შესახებ სამაშველო სამსახურს 13 საათზე მას შემდეგ შეატყობინა, როცა ქალი სოფელშივე რიბავეს. სწორედ ამ დროიდან ახლობლები, მეზობლები და შინაგანი საქმეთა სამინისტროს ქვედანაყოფები დაკარგულს ეძებენ. დაკარგულს ფსიქოლოგიური პრობლემები ჰქონდა. შინაგანი საქმეთა სამინისტროს პრესსამსახურის ინფორმაციით სამძებრო სამუშაოები მთელი ქვეყნის მასშტაბით მიმდინარეობს. სამძებრო სამუშაოები გრძელდება, ჩართული აქვს როგორც შინაგანი საქმეთა სამინისტროს სტრუქტურები, ასევე სამაშველო სამსახურები, ადგილობრივი მოსახლეობაც. სამწუხაროდ დღეების მდგომარეობით რაიმე ნაკვალევი ჯერ ვერ იქნა ნაპოვნი. სამძებრო სამუშაოები კვლავ გრძელდება.